მოგესალმებით. ყველა შენი გულშემატკივრი სახელით, არა მხოლოდ მთავარი არქის, ყველა შენი ოჯახის სახელით და ამ ოჯახში მოვიაზრებ ყველა მედასავლეთა ქართველს. და ჩვენი ქვეყნის. დიდი მადლობა, მეც მივესალმები ყველას. ნიკა, მინდა დავიწყოთ ევროპარლამენტში დღეს განვითარებული მოვლენებით. გუშინდელი დებატების შემდეგ ევროპარლამენტმა დღეს დაამტკიცა რეზოლუცია, რომლითაც ერთის მხრივ კონკრეტული პირობებით და რეკომენდაციებით მხარი დაუჭირა საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას, ხოლო მეორეს მხრივ მიზანშეწონილად მიიჩნია სანქციები დაედოს თვითონ ბიძინა ივანიშვილს. როგორ ფიქრობ, რას ნიშნავს ეს რეზოლუცია, რა უთხრა ევროპარლამენტმა ამ რეზოლუციით საქართველოს ხელისუფლებას და რა გვითხრა ჩვენ საქართველოს მოსახლეობას? პირველ რიგში გილოცავთ ყველას ამ რეზოლუციას, მთავარ მის ნაწილს, რომ საქართველო იმსახურებს ევროკავშირის წევრობას და თხოვნას სხვა ევროპული სტრუქტურების ეს გაითვალისწინონ. ეს ქართველი ხალხის დიდი გამარჯვებაა, ქართველი ხალხის დიახ, და ყველა იმ ადამიანის, ვინც ამ მიმართულებით მუშაობდა. ეს არის ქართული მედიის გამარჯვება, უპრეცედენტო და ისტორიული, ესეთი არ მომხდარა საქართველოს ისტორიაში. მთავარი აქტორი ქართული მედია ამ რეზოლუციას ქვია კიდევაც, მედიის შესახებ რეზოლუცია, და ეს არის ქართული მედიის გამარჯვება. გილოცავ შენ პირველ მთავარს, რომელიც ამ ბრძოლის ავანგარდში იყო მთელი ეს წლები ნამდვილად. მე ვიტყოდი, რომ ეს რეზოლუცია დგას ძალიან მნიშვნელოვანად ლექსო ლაშქარავას სიცოცხლეზე, და ეს რეზოლუცია ლექსო ლაშქარავას დაუჭდა სიცოცხლის ფასი, მაგრამ მისმა მშობლებმა და ყველა მეგობარებმა შეუძლია ეხლა თქვას, რომ მან საკუთარ ქვეყანას მოუტანა ის, რაც ეხლა ამ რეზოლუციაში წერია. ლექსო ლაშქარავამ სიკვდილის შემდეგ ეს ბრძოლა საქართველოს ხელისუფლებასთან მოიგო. ეს რეზოლუცია დგას მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლაზე, მის ციხეში შეგნებულად ჩაჯდომაზე, მის შიმშილობაზე, მის წამებაზე და ეხლა უმძიმეს მდგომარეობაზე. მიხეილ სააკაშვილმა ბიძინა ივანიშვილი ამ რეზოლუციით დაამარცხა. ეს რეზოლუცია დგას ყველა პოლიტპატიმარზე, ჩემი ჩათვლით, ვინც ციხეში არის იმიტომ, რომ არ შეეპუა ქართულოცნებას და რომ იბრძვის დაუღალავად. საქართველოზე იმის თქმა შემიძლია, რომ მიუმართო ბიძინა ივანიშვილს ციხიდანაც შესაძლებელია ბრძოლებში ბრძოლის მოგება, და მეც ბიძინა ივანიშვილი ამ რეზოლუციით დავამარცხე ციხის კამერიდან. ეს არის, რა თქმა უნდა, ქართული არასამთავრობო სექტორის გამარჯვება, ძალიან მნიშვნელოვანი ხალხის ჩვენს ქვეყანაში. ეს არის, რომელიც დაუღალავად მართლა აკეთებს ყველაფერს, რომ ქვეყანა წინ წავიდეს, და თითოეულ ასეთ არასამთავრობო ორგანიზაციას ძალიან დიდი მადლობა და ყველა იმ ადამიანს, ვინც აქ არის. ეს არის მინიატურიას პერსონალური გამარჯვება, რომელიც ქვეყნის ისტორიაში ყველაზე კარგი სახალხო დამცველი კი არ არის უბრალოდ, არის გამორჩეული საზოგადო მოღვაწე, პირდაპირ ასე შემიძლია ვთქვა, და არა მხოლოდ თანამდებობის პირი, რომელმაც რეალურად საკუთარ ხალხს მოუტანა უმნიშვნელოვანესი გამარჯვება, არა მხოლოდ უფლებადაცვითი კუთხით, არამედ ევროპაში ინტეგრაციის კუთხით. ეს არის ქართული ოპოზიციური სპექტრის დიდი გამარჯვება, ქართულოცნებაზე მათ გაიმარჯვეს მშრალად. აი იქ, სადაც რეალურად ითვლება შედეგები, იქ, სადაც დემოკრატია, იქ გამოჩნდა, რომ ქართული ოპოზიცია იმარჯვებს. მან ზუსტად ქართულმა ოპოზიციამ მოიტანა ის ჩანაწერი, ქართულ ხალხთან ერთად დავისტავა ცხადია, რომ საქართველო იმსახურებს ევროკავშირის წევრობას. ჩვენ ნახეთ ამ დღეების განმავლობაში გამაოგნებელი იყო ქართული ოპოზიციის მუშაობა, შეხედული იყო მთელ ევროპას ქართული ოპოზიციის სხვადასხვა წარმომადგენლები, სხვადასხვა პარტიები, და ჩვენ პარალელურად ხედავდით, რომ ქართული ოცნება არათუ არ დადის ევროპის დედაქალაქებში, არათუ საკუთარ ოჯახს, პარტიულს, სოციალისტურ პარტიას არ ეთანამშრომლება, არამედ პირიქით აგინებს ყველას და ყველაფერს. ნიკა, მოდი გადავიდეთ რეზოლუციის მეორე ნაწილზე. როგორ შეაფასებ ევროპარლამენტის მხრიდან ბიძინა ივანიშვილის მიმართ სანქციების გამოყენების მიზანშეწონილობის დადასტურებას? რა შეეხება სანქციას ბიძინა
ნინა ივანიშვილს. უგულშემატკივრად რომ გითხრათ, შოკირებული ვარ, არ მოველოდი. იმის გამო კი არა, რომ ბიზნესმენი ამას არ იმსახურებს. იმის გამო, რომ მაინც უფრო კონსერვატიულია პარლამენტი, ხარ აზეც არ უნდა ილაპარაკოს ტრესკობახიძეს მოუსმინა. ნუ არა ადეკვატური ამბავია, ადამიანს უჭირს აშკარად. რაც არ უნდა ილაპარაკონ, ევროპა პარლამენტი საკმაოდ კონსერვატიულია, იგი არიღებს ასე მარტივად გადაწყვეტილებებს, მითუმეტეს ასეთი წონის გადაწყვეტილებებს, რაც არ უნდა მოყვეს ახლა აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან. ბიძინა ივანიშვილზე დაჟღერდა სანქცია და მას ცხოვრება უკვე აქვს ძალიან გართულებული, იმიტომ რომ მას პრობლემები ექნება ბანკებში, მას პრობლემები ექნება ბიზნესის წარმოებაში. სულ რო ეს სანქცია არ რეალიზდეს, მის ცხოვრება დღეიდან არის სრულიად განსხვავებული და გულწრფელად მინდა მოუწოდო პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილს, რომ გახდეს ადეკვატური, რომ საკუთარ გარდენაზე უნდა იზრუნოს და ეს მოხდება ერთი გზით მხოლოდ, ხელისუფლების მშვიდობიანი გადაცემით. სხვა გზა აქ შეუძლებელია და ის უნდა მიხვდეს, რომ ის დაღუპეს მისმა მონებმა, როგორც არის კობახიძე, როგორც არის პრემიერ-მინისტრი და ასე შემდეგ, ის და როგორც არის მაგალითად მოსამართლე ჩხიკვაძე, ის დაღუპეს მონებმა და მანაც თვითონაც თავის მხრივ დაღუპა საკუთარი მონები და ეს იქნება ყველასთვის სიგნალი იმისა, ყველა შემდგომი ხელისუფლებისთვის, რომ მონები არ არის კარგი მრჩეველი და არ არის კარგი, ასე ვთქვათ, ზოგადად მონების სიყვარული არის დამღუპველი, როგორც ქვეყნისთვის, ანუ გამოვა ამ მდგომარეობიდან, ანუ პირადად იმათთვის, ვისაც ეს მონები ყავს. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალია ამ მხრივაც. კობახიძე ახსენეთ და ევროპარლამენტის განცხადებას უკვე გამოეხმაურა ქართული ოცნების თავმჯდომარე, რომელმაც რეზოლუციის ტექსტს პრაქტიკულად ფეიკი უწოდა და ყველაფერი კვლავ დააბრალა ოპოზიციას, ნაციონალურ მოძრაობას, მათ მეგობარ კრიმინალებს, ევროპელ ნაცებს, როგორც თვითონ უწოდებენ. ცხადია, არც ამ განცხადებას ჩაულია იმის აღნიშვნის გარეშე, რომ გარკვეულ ძალებს საქართველოს ომში ჩათრევა სურთ. რაზე მეტყოლებს კობახიძის განცხადებები და რამდენად გაიგო რა დასკვნები გამოიტანა საქართველოს ხელისუფლებამ? სერიოზულად ამ ხალხს აღარ უნდა აღვიქვალდეთ, არ უნდა გადავაფასოთ მათი პროპაგანდისტული შესაძლებლობები. ეს ახლა სულელებზე გათვლილია, რომ ბაკურიანში დაიგეგმა ევროკავშირი რა რეზოლუციას მიიღებდა, მე ამას უსმინე და ნუ მართლა სერიოზულად სულოვნად შემაშფოთებელია ამ ადამიანის მდგომარეობა, ზოგადად რაც ვილაპარაკე იმაზე, რომ მონები ღუპავენ თავის ბატონებს. ეს კლასიკური შემთხვევა, ამიცი, ამიტომ ჯობია ბიზნა ივანიშვილმა გააცნობიერა, რომ უკვე ასე ვთქვათ, ვისი თავები უნდა დაგორდეს და ეს გადაბანჩენ შობები ცხადია პირველი ამ სიაში ირაკლი ხარჩულთან ერთად. ამ რეზოლუციაში საგანგებოდაა ხაზგასმული მიხეილ სააკაშვილის საკითხი და მისი სამკურნალოდ გადაყვანის აუცილებლობა. რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩანაწერი საქართველოს ნომერ პირველი პოლიტპატიმრის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის? შას დავუთხრა, რომ და უკვე მიულოცო ეს მისი საკითხის ჩაწერა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერი არ დაგვაუწყდეს, რომ მედიის შესაძლებლობა შეხვდება საქართველოს პრეზიდენტის საკითხი, რომელიც არ არის მედიის ნაწილი, მაგრამ ამით კიდევ უფრო მკაფიოდ ხაზგასმა ხდება მისი როლის და მისი პრობლემის მნიშვნელობის და იმისი გაცნობიერების ხაზგასმა ხდება, რომ ეს დაუყოვნებლივ გადასაწყვეტი საკითხია. ოპოზიციასაც მინდა მიუმართო კვლავ, რომ ეს არის სამოქმედო გეგმა მათთვისაც და ყველა პუნქტი არის შესასრულებელი, მათ შორის შესასრულებელია სააკაშვილის გადაყვანა თან დაუყოვნებლივ და ახლა უკვე იმედია არ იქნება სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიების მხრიდან შერჩევითი დამოკიდებულება ამ პუნქტებისადმი, იმიტომ რომ სააკაშვილი არის აქ ჩაწერილი და ისე უნდა ითხოვდნენ მის გადაყვანას, როგორც ყველა დანარჩენ პუნქტებში ასახულ, ასე ვთქვათ, ასახული პრობლემების მოგვარებას უნდა ითხოვდნენ. ეს ეხება ოპოზიციურ სპექტს, რომელსაც ჯერ კიდევ რაღაცა კომპლექსი აქვს სააკაშვილის ფიგურასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა, მოხდეთ და კონკრეტულად თავდება უკვე დრო მაცნობა ტელეფონმა. ეს ბოლოზარია ამ თვეში, სავარაუდოდ ჩემი და სამი ზარის უფლება მაქვს სულ, ამიტომ აქვე მოგიგიდა. შენ წერილზე მინდოდა მეკითხა, ასევე ნიკა იქნებ მოასწრო რა ორიოდე სიტყვის თქმა და სწორედ ეს არის ევროპა, რომელსაც არ შეესწორა რა. მაგრამ ის მათთვის ვის
ვინც მსჯელობდა ჩემ საკითხზე, მე არ მინდოდა რომ ჩემი საკითხის გამო რაღაცა პრობლემები შეგვიძლია.